მოგესალმებით, ჩემო ლამაზებო, როგორ ხართ, როგორ განწყობაზე ხართ. დღეს არის ჩვენი დღე, ქალთა დღე, მსოფლიოში ყველაზე ნაზი არსების დღეა და მიუხედავად იმისა, რომ მე ვთვლი, რომ ყოველი დღე ჩვენია, მაინც დღეს არის რაღაც 8 მარტი, განსაკუთრებულად აღვნიშნავთ ხოლმე ამ დღეს, ქალები, იმიტომ რომ არის ჩვენი დღე. და მინდა რომ ყველას მოგილოცოთ ეს ლამაზი დღესასწაული, მინდა რომ იყოთ ლაღები, მშვენიერები, ბედნიერები, ჯანმრთელები. თქვენს გულში იყოს სოსიტყვა და სიყვარული და რაც მეტ პოზიტივს და სიყვარულს და სიტყვას გაცემთ, დამიჯერეთ უკან აუცილებლად დაგიბრუნდებათ. და მე ვთვლი, რომ ყოველი დღე არის ჩვენი, ეცადეთ, რომ ყოველ დღე გაიღვიძოთ პოზიტიურ განწყობაზე. ყოველ დღე ძალიან ხშირ-ხშირად ჩაიხედოთ სარკეში და თქვენ თავს უთხრათ, რომ რა ძალიან კარგები ხართ, რა ძალიან ლამაზები ხართ. რაც უფრო ვირწმუნებთ ჩვენ თავებს, რომ ვართ კარგები, ლამაზები, მით უფრო სხვებიც უფრო მეტ კომპლიმენტებს გვეტყვიან, მეტ სიტყვას გამოხატავენ ჩვენს მიმართ და რაც მეტ ამ სიტყვას და სიყვარულს გავცემთ, უკან აუცილებლად დაგვიბრუნდება. მე მჯერა ამისი, მე მწამს ამისი. ზუსტად ისე ახდება, როგორც შენს გულში გჯერა და გწამს და მე მჯერა ამისი. მე მინდა რომ ყველანი ძალიან ლაღები და ბედნიერები იყოთ. მიუხედავად იმისა, რომ გარშემო ძალიან ბევრი პრობლემებია, უნდა ვეცადოთ, რომ ყველაფერი მარტივად და რბილად მივიღოთ. სხვანაირად გამოსავალი არ არსებობს, იმიტომ რომ სხვანაირად უფრო რთული და უფრო ცუდი მოგვეჩვენება ეს სამყარო. ამიტომ ვეცადოთ, რომ ყოველ დღე გავიგუძოთ დადებით ხასიათზე, ყოველ დღე ერთმანეთს ჩვენ საყვარელ ადამიანებს ვუთხრათ, როგორ ძალიან გვიყვარს, როგორ ძალიან კარგები არიან, როგორ ძალიან ლამაზები არიან ჩვენს შვილებს, ჩვენ ქმრებს, ჩვენს მშობლებს, ჩვენს დებს, ძმებს. ყველას გაუგზავნოთ მეტი პოზიტივი. ყოველ დღე ადამიანებს გადავცეთ ის ენერგეტიკა, რომელსაც მე მჯერა რომ ყველა ქალს აქვს თავისი ენერგეტიკა და თუ ამ ენერგეტიკას, ამ სიძლიერეს სხვებს გაუზიარებთ, აუცილებლად უკან დაგიბრუნდებათ ეს ყველაფერი და სარკეში რო იხედებით, არასდროს არ უთხრათ თქვენ თავს, ვაიმე ეს ხვირი არ მომწონს, ვაიმე ეს ყური არ მომწონს, ეს თმარანაირად მაქვს. არა, პირიქით, რაც უფრო შეაგებთ მე ესეთი ვარ, რაც უფრო შენ როგორიც ახარ რეალურად, ისეთ შეიყვარებ შენ თავს, მერწმუნე თქვენს გარშემო მყოფებით უბრალოდ ისეთივე კარგებს შეგიყვარებთ, იმიტომ რომ ყველა ადამიანი არის კარგი. მე არ მჯერა რომ არსებობს ბოროტება, უბრალოდ არსებობენ სიკეთეს მოკლებული ადამიანები, რომლებშიც ეს ბოროტება იშლება და ასე ვთქვათ, ესეთი სახელი დავარქვით ბოროტება, მაგრამ ბოროტება არ არსებობს, ეს არის სიკეთეს მოკლებული ურთიერთობა. ამიტომ ვეცადოთ, რომ ერთმანეთს უფრო მეტი სიკეთე გაუზიაროთ. კეთილი გული ყოველთვის ალამაზებს სულსაც და გარეგნულათაც ყველა ადამიანს, განსაკუთრებით კიდე ქალებს, ყველაზე ლამაზ და ყველაზე, როგორ გითხრათ, ესეთ ლაღ და ნაზ და სიფრიფანა ქალებს ხდის ეს ყველაფერი. ამიტომ ეცადეთ, რომ იყოთ ყოველთვის პოზიტიურები და არ დაგავიწყდეთ, რომ რაც მეტ პოზიტივს გავცემთ ხალხო, ეს არის, როგორ გითხრათ, როგორც იტყვიან ხოლმე, კარმა უკან გიბრუნებსო, ზუსტად ასე არის და მე მჯერა ამისი. გარდა ამისა, მინდა აღვნიშნოთ ჩემო საყვარელო გამომწერებო, თქვენი სიტყვა და სიყვარული, იმიტომ რომ თქვენ ხართ, როგორ გითხრათ, ისეთი პოზიტივს, ისეთ პოზიტივს ასხივებთ, რომ აი ვერ წარმოიდგენთ. თქვენი ერთი კომენტარიც კი ისეთ ბედნიერს მხდის და მჯერა, რომ ეს ყველაფერი უკან დაგიბრუნდებათ. მე ვცდილობ, რომ ჩემი სითბოთი და სიყვარულით და ჩემი ენერგეტიკით უკან დაგიბრუნოთ ეს ყველაფერი. ვცდილობ ყოველთვის გადავიღო პოზიტიური ვიდეო, რომ ნახავთ, მთელი დღე იყოთ კარგანწყობაზე, იყოთ პოზიტიურები. ეხლა შენ რომ ვიყურებს, სწორედ შენ ხარ ყველაზე ლამაზი ქალი, ყველაზე ლამაზი არსება და ირწმუნე ეს. მე ყველა ჩემს გამომწერს მინდა უღრმესი მადლობა გადაგიხადო. თქვენი ცეთი კარგები და თბილები ხართ, გუშინ თქვენს კომენტარებს რო ვკითხულობდი, სიტფოთი და სიყვარული თაღვიზე და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ჩემო საყვარლებო, თქვენ ხართ განსაკუთრებულები. და მოკლედ ძალიან მთელი გულით და სულით გისურვებთ ბედნიერება, თქვენს გარშემო იყოს ბედნიერება და ჯანმრთელობა. მოკლედ აი ესეთ განწყობაზე ვარ დღეს, ძალიან კარგ განწყობაზე, მიუხედავად იმისა, რომ გარშემო ცოტა რთული და დაძაბული სიტუაცია, ცოტა უნდა გამხნევდეთ, უნდა ცოტა პოზიტიურ განწყობაზე მოვიდეთ, რომ რაღაცა ეს უფრო არ დამძიმდეს ეს სიტუაცია და ცოტა რაღაცა განვიტვირთოთ, თორე უკვე ამდენი ვარყოფითი ძალიან ისეთია. ძალიან ილექება და იხშობა ჩვენს გონებაში და ეს ძალიან ცუდია, იმიტომ რომ სამომავლოდ უფრო მეტი პერსპექტივა გვჭირდება, მეტი მონდომება გვჭირდება, მეტი შემართება გვჭირდება, რომ ეს ყველა მერთად უნდა გავხადოთ ეს სამყარო ბედნიერი და ლაღი.
დღეს ვარ ჩემო ლამაზებო, ძალიან ბედნიერი და ძალიან გახარებული, იმიტომ რომ ჩემო ქმარმა გიო მაჩუკა ახალი ტელეფონი, Samsung Galaxy S22 Ultra, რომელიც სულ რამდენიმე დღის წინ გამოვიდა. სულ ახალი მოდელია და ისე მიხარია. ფაქტიურად დალტაში არღარც იყო ეს მოდელი დარჩენილი. ელთ ელექტრონიკს ჰქონდა ერთი ცალი დარჩენილი და დაარეზერვა და დღეს მიყიდა და ისე მიხარია, იმიტომ რომ არის ძალიან კარგი ტელეფონი და მინდა რომ თქვენთან ერთად გავხსნა და ვნახოთ როგორი ტელეფონია. გარდა ამისა გვექნება უფრო კარგი ხარისხის ვიდეოები, კარგი ხარისხის სურათები მექნება და ჩემს პაწუკას მარიამს გადავუღებ ბევრ კარგ ხარისხიან და ძალიან ლამაზ ფოტოებს და ამით ძალიან გახარებული ვარ და მადლობა ჩემს სიყვარულს და ჩემს მეუღლეს, რომ ესე გამახარა. ну, რა თქმა უნდა, ძალიან ძვირიღეს ეს ტელეფონი და ერთიანად არ გადაუხდია, იმიტომ რომ ერთიანი ფული დღესდღეობით ვის აქვს გადადებული, არავის ხო, ვისაც ვინც მდიდარია და გადასდის თავზე, იმათაც კი არ აქვს ხოლმე ეს ერთიანი თანხა და ერთიანად არ ყიდულობენ ხო ესეთ ძვირადღირებულ ნივთებს. მაგრამ ეს ნენელა რო იხდი, უფრო თითქოს არ ეტყობა და უფრო ისეთი ადვილია გადახდა და ბევრი კი არა, ყოველი მეორე ესე ყიდულობს ტელეფონს და ნებისმიერ ესეთ ძვირადღირებულ ნივთებს. ხო და მოკლედ ძალიან გახარებული ვარ და მინდა რომ თქვენთვისაც გამეზიარებინა ეს ციხარული. ეხლა უკვე ეს ტელეფონი ერთად გავხსნათ და ვნახოთ როგორი იქნება თქვენს გაჩვენებ დრეები მოყვა და როგორია. მეგობრებო, ეხლა ერთად გავხსნათ ტელეფონი და ვნახოთ როგორია. აი ესეთი. ნახეთ როგორია. აი ესე ცელოფნები არც აგვიძრია ჯერ, აი ისეთია. აი ესეთია. ახლა ჩავრთოთ ერთად და ნახოთ როგორი იქნება. არის სულ ახალი, სულ ახლახანს გამოვიდა ეს მოდელი და ძალიან კარგ ვიდეოებს და სურათებს იღებს, როგორც ვიცი, რაც მთავარია. და ძალიან მიხარია, რომ უკვე კარგი ხარისხის ვიდეოები და ფოტოები გვექნება. თო მეგობრებო, ნახეთ როგორია. გარედან ეს კალენდარი აქვს და ესეთია. მას თავი აქვს ძალიან ბევრი მიხსიერება, რომ ბევრი ვიდეოებს და სურათებს გადავიღებ. და ასევე ბევრი პროგრამები აქვს. ისეთია. მოკლედ, აი ესეთია ჩემი ახალი ტელეფონი, რომელსაც მოყვება საჩუქრად. აი ესეთი აირპადები, რომელიც როგორც ვიცი ძვირიღვრის, მაგრამ ამ ტელეფონს მოყვა საჩუქრად. აი ესეთი. და ნახოთ ახლა როგორია. აი ესეთი ჩასადები აქვს და ნახეთ როგორი საყვანილობაა. აი ესეთია. აი ესეთი. და თან არის საჩუქრად, ამაში არანაირი ფული არ გადაგვიხდია. აი ესეთი, ასევე ამ ტელეფონს მოყვება. აი ესეთი ძალიან სწრაფი დამტენი, ამას შიგნით აღარ აქვს თავისი დამტენი, ამ ყოველში აღარ იდება, იმიტომ არის უფრო თხელი და გამოჯობესებული ეს ჩვენი Samsung Galaxy S22 Ultra. და დამტენს აქვს ესეთი თავისი ცალკე ყუთი, რომელიც ძალიან მალე, საწყის 50 წუთში უკვე სრულად დენის ჩვენს ტელეფონს და მოკლედ ძალიან მაგარი ტელეფონია ჩვენი Samsung. აი ესეთი, მედია მოგეწონათ ჩემი ახალი ტელეფონი. მე ძალიან მიხარია. ჩემო ლამაზებო, აი ესეთი იყო ჩემი ტელეფონი. მედია ჩემი ბედნიერება თქვენს გადმოგედოთ და გაგიხარდათ, რომ მე გამახარა ჩემო მეუღლემ. ძალიან მიხარია, იმიტომ რომ თან ტელეფონი უკვე გაფრჭებული რომ მქონდა, მით უმეტეს ორმაგად გამიხარდა, რომ კარგ ვიდეოებს გადავიღებ. ანუ ეს უკანა კამერა უკვე ჩემი ტელეფონის საერთოდ აღარ მუშაობდა და ფიზიკურად მარტო სელფის კამერით ვიღებდი და
აი ხლა უკვე შემიძლია ჩვეულებრივად ლამაზი სურათები და ვიდეოები ჩვეულებრივად ესე რითაც გადავიღო და უკანა კამერითაც გადავიღო და თქვენც უკვე შემეძლებარ უკვე ლამაზი და უკვე ხარისხიანი ვიდეოები გაგიზიაროთ და მოკლედ ძალიან გახარებული ვარ დღეს. კიდევ ერთხელ გილოცავთ ქალბატონებო ჩვენს ულამაზეს დღეს 8 მარტს რომელიც დარწმუნებული ვარ ყველას გიყვართ და ყველა აღნიშნავთ ამ დღეს და მინდა იყოთ ყველანი ბედნიერები ლამაზები და არ დაგავიწყდეთ რომ ყველა ქალი არის ძალიან ლამაზი. და მინდა გისურვოთ წარმატება, მინდა გისურვოთ ყველაფერი კარგი. და მადლობა რომ მიყურებთ ჩემო ლამაზებო და კარგებო, მე ძალიან მიხარია რომ ხართ ჩემთან ერთად. მე ძალიან მიხარია რომ ესეთი პოზიტიური და ესეთი დადებითი ადამიანები მყავს გვერდით და თქვენ ხართ უკვე ჩემი ძალიან კარგი მეგობრები. უკვე ყველანი ვიცი ზეპირად ვინ მიკომენტარებთ ხოლმე და ვირაც მიწერთ უკვე თქვენ ხართ ჩემი საუკეთესო მეგობრები და მადლობა ამისთვის და მადლობა ღმერთს რომ ესეთი კარგი მეგობრები შემძინა. ვითრუ მიყურებ და ჯერ არ გამოგიწერია ჩემი არქი გთხოვრო გამოიწერო იმიტომ რომ ძალიან დამეხმარები ვიდეოს და ლაიქებაც არ დაგავიწყდეთ. მადლობა რომ მიყურეთ, მადლობა რომ თქვენს ყველაზე ძვირფას დროს მითმობთ ხოლმე და უყურებთ ჩემ ვიდეოებს და უფრო მეტიც ესეთ თბილ და ლამაზ კომენტარებს რომ მიწერთ ხოლმე, იმიტომ რომ თქვენ ხართ სულიერად ლამაზები, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და მე რა თქმა უნდა გარეგნულად ხართ ძალიან ლამაზები. ამის ირწმუნეთ ხალხო, ყველა ქალი არის ძალიან ლამაზი და არ დაგავიწყდეთ. და თქვენი თავებიც ხშირად შეაკეთეთ, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია ჩვენ ცხოვრებაში. თუ შენი თავი შენ არ შეიყვარე, ირწმუნე სხვა არ შეგიყვარებს. ჯერ უნდა ჩვენი თავის ვირწმუნოთ, რომ მე სხვა ირწმუნონ ჩვენი და ირწმუნონ ჩვენი ძალების და ჩვენი სილამაზის და ჩვენი დადებითი ადამიანობის. ჩემო ლამაზებო, ეხლა უკვე ძალიან რა აღარ გაგვიგრძელდა ეს ვიდეო, მე დაგემშვიდობებით. კიდე მარიამს ნაუყიდო დღეს რაღაცეები და თუ მოახერხე დღესვე გადავიღებ ამ ვიდეოს. რაც შეეხება გათამაშებას, გათამაშების ვიდეოზე მადლობა რომ ესე აქტიურად და ბევრი კომენტარები დაწერეთ. ამ ვიდეოს გათამაშების ვიდეოს ხვალ გადავიღებ, იმიტომ რომ დღეს უკვე ტელეფონში უკვე ბევრი პროგრამები და რაღაცები გასაახლებელი მაქვს, ბევრი რაღაცები მაქვს მოსაწესრიგებელი და მოკლედ შეიძლება დღეს ვეღარ მოახერხო. ამიტომ დაელოდეთ ხვალ ანზე, უფრო ხვალ ვეცდები რომ ჩავწერო ეს გათამაშების ვიდეო. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩემს გვერდით, მოკლედ ესე ბევრ სიყვარულს ითფოს და ესე პოზიტივს გიგზავნით ჩემო ლამაზებო. ეხლა უკვე დაგემშვიდობებით, გამოიწერეთ ჩემი არხი დროებით, ჩემო ძვირფასებო, გიგზავნით ბევრ კოცნას დროებით.